ვერცხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. ვლადიმერ უგულავას ხვალ ქართუ ჯგუფის დროებითი მმართველის სტატუსი აღარ ექნება მის შესახებ ჟურნალისტებს თავად უგულავამ განუცხადა. მისი თქმით კრედიტორი სრულად არის დაკმაყოფილებული დარჩა ფორმალური მხარე, რომლის შემდეგაც მას ხვალ ბანკის მმართველის სტატუსი აღარ ექნება. უგულავას განცხადებით იგი ვალდებულია, რომ შექმნილი მდგომარეობის შესახებ აღსრულების ეროვნულ ბიუროს აცნობოს. ბიძინა ივანიშვილის აქციების 100% ქართუ ჯგუფში, აქციების 100% ქართუ ბანკში, აგრეთვე აქციების 21.7% პროგრეს ბანკში 26 ივნის დაყადაღდა. 12 ივლისს კი თბილისის საქალაქო მართლო მასშტაბის ეროვნული ბიუროს შუამდგომლობის საფუძველზე ქართული ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციების მართლად ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის პრეზიდენტი ვლადიმერ უგულავა დანიშნა. მე უნდა ვაცნობო შესაბამისად აღმასრულებელს, მე სასამართლოს წარუდგენ შუამდგომლობას აღმასრულებელი იძულებითი მართვის მოხდის შესახებ. რომელს მაინც დაჭირდება ადგილზე დაბრუნება და ჩახედვა, თუმცა ახლა ძალიან ძნელი წარმოსადგენია ნებისმიერი საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისთვის, რომ ჩვენ ეს დღეები შურიდან ვიჯექით და რაღაც არ ვაკვირდებოდით. ჩვენი ინფორმაციით იყო ძალიან სერიოზული მცდელობები, სო რაღაცა ორ დღეში დაექციათ ბანკი, მაგრამ ვერ მოესწრო ეს. ჩვენ ამას უყველაფერს რასაკვირველია ძალიან მალე გამოვიტან საშკარავს. თემას პირდაპირ ეთერში იმედა თარსალია აგძელებს, იმედა მოგესალმებით და გისმენთ. ხელისუფლების მხრიდან დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი ლარის გადახდის მიუხედავად ქართუ ჯგუფზე, მათ შორის ქართუ ბანკზე ჯერ კიდევ არ არის ყადაღა მოხსნილი. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ სამსახურმა ბიუროს პრესსამსახურის ხელმძღვანელს, რომელმაც გითხრა, რომ მათ უკვე მიმართეს სასამართლოს და სასამართლო 24 საათის განმავლობაში განიხილავს ყადაღის მოხსნის საკითხს. ასევე დღესვე ცნობილი გახდა კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია იმ მოკლე დროში, როდესაც ქართუ ბანკში დროებითი მმართველი შეიყვანეს, მათ ვერ მომზადა შეკრულებები, რომ ბანკიდან 4 ბიზნეს ჯგუფს სესხის სახით გაიტანა 50 მილიონი დოლარი, რაც ფაქტიურად ბანკის პარალიზებას გამოიწვევდა. საუბარია ბანკიდან ამ თანხის 50 მილიონი დოლარის გატანაზე ყოველგვარი უზრუნველყოფის გარეშე. დოდარ ჯავახიშვილმა დღეს ეს ინფორმაცია უკვე დაგვიდასტურა. ჩემი ინფორმაციით დაახლოებით 50 მილიონი დოლარის სესხის გაცემას აპირებდნენ, რისი განხორციელებაც შეუძლებელი იქნებოდა, თუ დაახლოებით ამ თანხისას ისინი არ გაყიდნენ მომგებიან აქტივებს. ანუ ესეთი იდეა იყო, რაც იკვეთება, რომ მომგებიანი აქტივები უნდა გაეყიდათ და ზარალიანი აქტივები უნდა შეეძინათ. ესეთი ბოლო ინფორმაცია ქართულ ჯგუფზე ყადაღა ჯერ კიდევ არ არის მოხსნილი და ამას განიხილავს სასამართლო 24 საათის განმავლობაში. ასევე შეგახსენებთ, რომ დროებითმა მმართველმა უკვე დატოვა ქართულ ჯგუფი და კომპანიას კვლავ ნოდარ ჯავახიშვილი დაუბრუნდა. ასევე დროებითი მმართველობის დროს იყო მცდელობა ქართულ ჯგუფის პარალიზების, რის გამოც გაფორმდა ხელშეკრულებები 50 მილიონი დოლარის სესხის სახით გატანის და ეს ინფორმაცია მეცხრეს უკვე დაუდასტურეს. მადლობა იმედა, თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში იმედა დასალია საუბრობდა. ბიძინა ივანიშვილმა დაკისრებული ჯარიმა გადაიხადა, მის შესახებ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ოფიციალურ განცხადებას გააკეთა. 77.325.075 ლარი და აღსრულების საფასური 5 მილიონი ლარი თანხა ივანიშვილმა გუშინ საქართველოს ბიუჯეტში გადარიცხა. შეგახსენებთ, რომ 24 ივნისს მოქალაქე პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ორგანული კანონის შესაბამისად უკანონო შემოწირულობისა და პოლიტიკური კორუფციისთვის ბიძინა ივანიშვილი დაჯარიმდა. აუდიტის დეპარტამენტის უფროსის ნატო ზაალაშვილი განცხადებით დაკისრებული ჯარიმა პასუხისგებელმა პირმა სრულად დაფარა. აუდიტის სამსახურის განცხადებით აუდიტი ყველა სამართალდარღვევაზე რეაგირებას მომავალშიც გააგრძელებს. ბიძინა ივანიშვილმა დაფარა კანონის საფუძველზე მისთვის დაკისრებული ჯარიმის თანხა 74.325.075 ლარი და აღსრულების საფასური 5.202.774 ლარი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა სტიქიის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად საქართველოს ბიუჯეტში 80 მილიონი ლარი გადარიცხა. კოალიციის ლიდერის განცხადებით საქართველოს ხელისუფლება მას ყველა გზა მოუჭრა და ერთადერთი კანონიერი საშუალება გაჭირვებაში მყოფი ადამიანების დასახმარებლად უკანონოდ დაკისრებული ჯარიმების გადახდა. ბიძინა ივანიშვილის თქმით, თანხა სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოქალაქეთა სრულფასოვანი დახმარებისთვის არის განკუთვნილი. თანხის ხარჯვის მონიტორინგს კი ქართული ოცნება განახორციელებს. ორდენის პასი უნდა გახდეს. სრული თანხა პირველი დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი მთლიანად გადავრიცხე იმ ანგარიშზე, რომელსაც სასამართლო მიუთითებს.
აქედან გამომდინარე ხელისუფლებას აღარ აქვს სათქმელი რომ არ აქვს შესაწყვეტი თანხა და თუ ეს თანხებიც კი საკმარისი არ აღმოჩნდება და უფრო დიდი იქნება რეალური ზარალი, რასაც მე არ გამოურიცხავ, მე კიდევ შევეცდები კანონიერი გზით გამონახოთ გამოსავალი რომ ხელისუფლებამ ვაიძულოთ ხელისუფლება რომ სრულად მიიღოს მოსახლეობამ დაკარგული მოსავლის შესაწყვეტი ანაზღაურება. ამავდროულად თუ მაინც არ მოხერხდება და ვერ ვაიძულებთ და არ გააკეთებს, რასაც მე არ გამოურიცხავ, ჩვენ მოვალთ დარჩა ორი თვე რაღაც ორ თვე ნახევარი და მე პირობას ვაძლევ მოსახლეობას რომ ყველას სრულად აუნაზღაურებთ დაკარგულ ზარალს. ბიძინა ივანიშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე 80 მილიონის გადარიცხვის დამადასტურებელი დოკუმენტი გამოქვეყნდა, სადაც მითითებულია ის ანგარიშები, რომელზეც კოალიციის ლიდერმა თანხა გადარიცხა. განვაგზობთ გამოშვებას. ქართულ ოცნებაში სტიქიის დაზარალებულთა დახმარებისთვის გამოყოფილი თანხების ხარჯვის მონიტორინგის ჯგუფები უკვე შეიქმნა. ამის შესახებ დღევანდელ ბრიფინგზე კოალიციის პრესპიკერმა მაია ფანჯიგიძემ განაცხადა. მისი თქმით, ბიძინა ივანიშვილის მიერ საქართველოს ბიუჯეტში გადარიცხული 80 მილიონი ლარი უნდა მოხმარდეს სტიქიის დაზარალებული მოსახლეობისთვის კომპენსაციების გაცემას. ფანჯიგიძის განცხადებით, რომ არა, სტიქიური უბედურება ბიძინა ივანიშვილის ჯარიმას არ გადაიხდიდა, რადგან სანქცია უკანონოა. თავრობას გაფანგული აქვს სარეწველო ფონდები და მოსახლეობას პირდება ძალიან მცირე კომპენსაცია, როდესაც ზარალი არის ძალიან დიდი. სწორედ აი იმის გამო, რომ მოსახლეობა მიიღოს მთლიანი კომპენსაცია თავისი სრული ზარალისა, ბიძინა ივანიშვილმა იპოვა ეს ერთადერთი კანონიერი გზა, რომ ბიუჯეტში შეეტანა ეს 80 მილიონი ლარი. დღეს პარლამენტში რიგაერ შესხდომა მიმართება. დეპუტატებმა კახეთში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციის მიზნით ბიუჯეტში შესატანი ცვლილებები უნდა დაამტკიცონ. საკანონმდებლო ორგანოში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, დაამტკიცდა თუ არა ცვლილებები ბიუჯეტში? დირექტორნიკე, ძირითადი აქცენტი და შეფასებები ჯერ ბიუჯეტის განხილვამდე და შეფასებები დეპუტატებმა და მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა გააკეთეს იმ 80 მილიონთან დაკავშირებით, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გადაიხადა სახელმწიფო ბიუჯეტში და როგორც მან განაცხადა, ეს თანხა გამოყოფილია სწორედ სტიქიის სალიკვიდაციო, თუმცა როგორც მმართველი გუნდის წარმომადგენლები დღეს ჩვენთან საუბარში აცხადებენ, თანხა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გადაიხადა, ეს არის ჯარიმისთვის გამოყოფილი თანხა და ამის მიზნობრიობას უკვე თავად სახელმწიფო ბიუჯეტი და მთავრობა განსაზღვრავს, რაც შეეხება განცხადებები იმასთან დაკავშირებით, ბიძინა ივანიშვილის განცხადებები აქვს მმართველ გუნდს ხელდელობაში იმას დაკავშირებით, რომ ეს თანხა გამოყოფილია სტიქიის სალიკვიდაციოდ, არის პოპულისტური, ასე ფიქრობს მმართველი გუნდის წარმომადგენლები. დღეს ასევე ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდით თავად ფინანსთა მინისტრისგან ეს თანხა აისახებოდა თუ არა, ასე ვთქვათ, იმ დახმარებებზე და გაიზრდებოდა თუ არა იმ დახმარებების რაოდენობა, რომელსაც სახელმწიფო თავაზობს ასე სტიქიის დაზარალებულ მოსახლეობას, თუმცა დღეს ფინანსთა მინისტრისგან მსგავსი პასუხი ვერ მივიღეთ. როგორც ჩანს, მას უნდა რომ გამოიხსნას თავისი ქონება და ამაზე დღეს უკვე მისი ადვოკატები სასახად საუბრობენ ამ ბანკი ქართუს დაბრუნებაზე და ამის გამო იქნება გადახდილი ეს 80 მილიონი. ნებისმიერი სხვა პოლიტიკური манипуляცია, ნებისმიერი სპეკულაცია ამ თემით, რომ თითქოს და ეს თანხა არის განსაზღვრული მისი მხრიდან კახელი გლეხების დასახმარებლად, ხო არის ძალიან უგრძნობი ნაბიჯი და არ მგონია რომ რაიმე პოლიტიკური დივიდენდი მოუტანოს ამ ადამიანს. სამივე რეგიონში დღეღამის რეჟიმში მუშაობს ხალხი, რომელიც ადგენს პრიორიტეტებს, ადგენს ანუ ანალიზებს ვითარებას და ამით ანალიზიდან გამომდინარე ექნება დასახმარებლების გეგმა. დღეს საკუთარ ცალე დებატების ფონზე მიმდინარეობდა ბიუჯეტში ცვლილებების შეტანის საკითხი. ოპოზიცია ძირითადად აინტერესებს სად წავიდა და სად დაიხარჯა ის თანხები, რომელიც სარეზერვო ფონდებში იყო გადანაწილებული და რომელიც სწორედ მსგავს სიტუაციებს უნდა მოხმარებოდა. ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ ეს თანხები არამიზნობრივად გაიხარჯა იმ კულტურული ღონისძიებებისთვის, რომელიც ბოლო რამდენიმე თვეების განმავლობაში თავად ხელისუფლების მიერ არის მოწყობილი და საუბარი იყო დოდო კუტუნიოს კონცერტზე, ასევე სხვა სტინგის კონცერტზე და ასევე სხვა ღონისძიებებზე, კულტურულ ღონისძიებებზე, რაც შეეხება მართველი
გუნდი კი აცხადებს იმას, რომ მმართველი გუნდი აცხადებს იმას, რომ ეს თანხები მიზნობრივად არის დახარჯული, თუმცა ეს იყო საკმაოდ მასშტაბური სტიქია. დღეს პარლამენტი გარდა ბიუჯეტის ასევე განიხილავს კონტროლის პალატის თავმჯდომარის კანდიდატურაზე ლაშა თორდიას თანამდებობას. შეგახსენებთ, რომ ლევან ბეჟაშვილმა თანამდებობა დატოვა და სწორედ ამ შემდეგ გახდა აუცილებელი ამ თანამდებობის განხილვა და ამ თანამდებობა ვაკანტური. დღეს მმართველმა გუნდმა წამოაყენა ეს კანდიდატურა. ლაშა თორდია ამ დრომდე პარლამენტში იკავებდა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობას და მას შემდეგ, რაც უკვე პარლამენტი მას კონტროლის პალატის თავმჯდომარედ დაამტკიცებს, მის თანამდებობას დაიკავებს. ეკა ხერხეულიძე, როგორც მომავალი კონტროლის პალატის თავმჯდომარე, აკეთებს განცხადებას. ძირითადი კურსი არ შეიცვლება კონტროლის პალატისა, თუმცა კონტროლის პალატა უფრო იქნება ორიენტირებული პრევენციაზე და არასადამსჯელო ღონისძიებებზე. სამსახური იქნება ორიენტირებული სამართალდარღვევის პრევენციაზე და მთავარი იქნება, რომ ამ სამსახურის მიდგომები ყველა პოლიტიკურ გარანტიებასთან მიმართებაში იქნება კანონისმიერი. დღის მეორე ნახევარში ამ თვეში სხდომაზე შეშვენებაა გამოცხადებული. დღის მეორე ნახევარში გამოიმართება კენჭისყრები და ასევე განხილვა თავად კონტროლის პალატის თავმჯდომარის კანდიდატურაზე ლაშა თორდიას კანდიდატურის განხილვა. დავალოდოთ, რა არგუმენტები ექნება როგორც ოპოზიციის, ასევე მმართველი გუნდის წარმომადგენლებს და როგორი იქნება რა სამოქმედო გეგმას წარმოადგენს თავად კონტროლის პალატის თავმჯდომარეობის კანდიდატი ლაშა თორდია. მადლობა ნოდარ. საკანონმდებლო ორგანოდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. 17 ივლისის სტიქია თელავის რაიონი ყველაზე მეტად დააზარალა. ზუსტი ციფრი ჯერ არ არსებობს. მსგავს სტიქიურ უბედურებას თელაველი უხუცესების გვერდი ხსენებენ. მეცხრეხის თელავის ბიურო ბოლო კვირაა საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ნახე ჩვენ რეპორტაჟი სტიქიით დაზარალებულ ადამიანებზე. თელავში სტიქიიდან მერვე დღეს დაზარალებული ოჯახები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. პირმა ლომიძე ერთ-ერთი ამათ შორის, რომლებსაც სახლი დაუზიანდათ. დაზარალებულის ვარაუდით, მათ პრინციპულად არ ეხმარებიან იმის გამო, რომ მისი მეუღლე მეცხრე არხის თანამშრომელია. იმის მეორე კაციშვილი არც ნოს არც უკითხავთ რა მდგომარეობა. აი ღობე მოგლეჭილია, ქვემოთ ბავშვები თამაშობენ, მეშინია რკინა არ მოწყდეს და არ დაეცეს ბავშვს. ნუ სახლი რა მდგომარეობაში, ეგ ცალკე თემა. მე ამას უკავშირებს იმას, რომ ჩემი მეუღლე მუშაობს მეცხრე არხის თანამშრომელია და ასე აბსოლუტურად უგულო იყოს ჩვენი გაჭირვება. ძლიერმა წვიმამ და ქარმა სოფელ კურდღელაურის მცხოვრები რაზმაძეების კუთვნილი ორივე საცხოვრებელი სახლის ახურავის გარეშე დატოვა. განადგურდა ვენახი და ბახჩეული კულტურების ნარგავები. ადგუდაგი რარი ეგრე ბოსტაში და მადო რა ბას კიდი ბამდერას მე იმაჟუდა მარდა 4 წანა გულზე 1500 ლარი ახლა ვერ გამაგიდოს გას შეიძლება 1500 ლარი შავია ბანდა კირი მაგდა შემი გადა მე დაგაგდურ შეიძლება. თელავის მუნიციპალიტეტში დახმარებაზე უარი უთხრეს სტიქიის შედეგად დაზარალებულ კიდევ ორ ოჯახს. იყვნენ მოსულები ამ 2-3 დღის უკან, მაგრამ თქვენს რომ სახურავი დაზიანებული არ არის და ეს ჩვენ არ გვეხება. არაფერ ყურადღებას არავინ არ გვახცევს შურო. ძველი ბინა საბუხრებია, ბეჭი უარ დაბდგა. ბუნებრივი გაზი ჩვენ არ აქვს არაფერი. აი ახლა მშივრები მყავ ბალღები. ვინ გაქცეს ამ სამჯერ ამოედი დღეს? ორივე დღეს ცემენტი ვერ ხიყიდიაო და ვერ გამოგილესწია საბუხრები. რით ვიყიდო? სოციალურად აუცილებლია. აი ეს სათნოების საკითხი დავდივარ. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში უშედეგო ცდილობდა მოსახლეობის ბრალდებებზე ადგილობრივი ხელისუფლებისგან პასუხის მიღებას. თუმცა კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციისა და თელავის მუნიციპალიტეტში ხელმძღვანელმა პირებმა კომენტარზე უარის მიზნად მოუცრელობა დაასახელეს. სოფელ ცაიში როზა წაბელია შეურაცხყოფისთვის და ტერიტორიიდან ფიზიკური ძალით გაყვანისთვის დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცაიში მცხოვრები ორი პირი ბაკურ მალიშივა და გია გეგუჩია დააკავა. სასამართლო მათ ადმინისტრაციული სასჯელი კერძოდ კი 15 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტრომ სამსახურიდან გაათავისუფლეს უგდიდი სამხარეო მთავარი სამართლოს საუბნო განყოფილების უფროსი გელან ნარუაშვილი, რომელიც როზა წაბელიას ფიზიკური ძალადობის ფაქტს შეესწრო და ამაზე რეაგირება არ მოახდინა. 2012 წლის 24 ივლისს შინაგან საქმეთა სამინისტროს ზუგდიდის სამხარეო მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა დააკავეს სოფელ ცაიში მცხოვრები ბაკური მალიშავა და გია გოგუჩია. დაკავებულთა მხრიდან ადგილი ჰქონდა მოქალაქე როზა წაბელიას მიმართ შეურაცხყოფელ ქმედებას. სასამართლომ შეუფარდა ადმინისტრაციული პატიმრობა 15 დღის ვადით. ხოლო თავის მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება და თანამდებობიდან გაათავისუფლა ზუგდიდის სამხარეო მთავარი სამმართველოს საუბნო განყოფილების უფროსი გელა ნარუშვილი, რომელიც შეესწრო აღნიშნულ ფაქტს, არ გაითვალისწინა რა მასზე კანონით დაკისრებული მოვალეობები და თავიდან არ აიწილა აღნიშნული ინციდენტი.
ოზურგეთში მიხეილ სააკაშვილის ვიზიტის დროს გარეზეთ გურიანიუსის ჟურნალისტებს პრეზიდენტის დაცვამ პროფესიული მოვალეობის შესრულების საშუალება არ მისცა. დაცვამ გურიანიუსის ჟურნალისტებს გიორგი კირკელიძეს და ჟანა მეგრელიშვილის ადგილზე მოპოვებული ფოტოები წაუშალა. როგორც გურიანიუსი წერს, შემთხვევით გაიგეს, რომ მათ რეგიონში პრეზიდენტი ჩადიოდა, რადგან ვიზიტი გასაიდუმლოებული იყო და მას არც ერთი მედია საშუალების წარმომადგენელი არ ესწრებოდა. ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტს ჟურნალისტთა ეთიკის ქარტია გამოეხმაურა. მე დაცეთ გურიანიუსი. მე დაცეთ ის. დაცული ობიექტია, ეხლა შეგიძლიათ გადავიდეთ. თამაშავდივარ. ვარ გარედანაც დაცულია, შეიძლება. დაცულია. გადავიდეთ, გადავიდეთ, გასწრებ ამის აუ. აი მე ხარშემ. დაი ნახე. მე გურიანიუსიდან. როგორ? გურიანიუსიდან. დავთებ და. კი. და დაბეშალი. ხარა? ლასარის საბაჟო გამშვებ პუნქტზე უკვე რამდენიმე დღეა მაესტროს კუთვნილის სტუდიის დეკორაციები და აპარატურაა გაჩერებული, თუმცა მას შემდეგ, რაც მაესტროს გენერალური დირექტორი ბაჩოკი კაბიძე ვითარების გასარკვევად ადგილზე მივიდა, მას განუცხადეს, რომ დოკუმენტების მოწესრიგების შემდეგ მაესტროს წარმომადგენელი ტექნიკის წაღება შეძლებდნენ. რამოდენიმე დღეა ჩვენი წარმომადგენელი მოდის საბაჟოზე და ხან სერვერია გაჭედილი, ხან ამათუ მიზეზებს ეუნებიან. დღეს უკვე განუცხადეს, რომ თქვენი დოკუმენტები გადაგზავნილია სამინისტროში და კამერალურ შემოწმება უნდა გაიაროს და დავადგინოთ ტვირთის წარმომავლობა და ასე შემდეგ. მოვედი მე თვითონ, რომ გამერკვია რა პრობლემები იყო. არავის არ პრობლემა არ არსებობს მაესტროს პირთან დაკავშირებით, უბრალოდ პროცედურა მოითხოვს, რომ დოკუმენტები იქნას კამერალურად გავლილი და ყოველი გამის შემდეგ დაიბეჭდება დეკლარაცია. წარმოადგენ როგორც მოგზანდება, დაიბეჭდება დეკლარაცია, გაფორმდება და წაიღებს თავის ტვირთს. მოვიდა ჩვენი გადამღები ჯგუფი, რომ გაგვეგო რა შეა საქმე, რა მოხდა, რატომ გააჩერეს, ანუ რო ჩაგვეწერა უკვე ეს ოფიციალურად. მაგრამ ოფიციალურად ეს უკვე აღარ დაადასტურეს მათ, რომ კამერალურ შემოწმებას გადის ტვირთი და ოფიციალურად ეს აღარ თქვეს, პირდაპირ დამირეკეს ტელეფონს და მითხეს მოგზანდით, ყველაფერი მოგვარებულია და შეგიძლიათ წაიღოთ ტვირთი. მესტიის გამგებელი შმაგი ნაკანი გადადგა ამის შესახებ დღეს მესტიის საკრებულოს თომაზე გახდა ცნობილი. ვრცელდება ინფორმაცია, რომ საკრებულოს წევრმა ირაკლი ქურდიანმა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა დატოვა და ოპოზიციურ ფრაქციაში გადავიდა. საკრებულოს ხდომა მეცხრე არხის გამოჩენისთანავე დახურულად გამოაცხადეს. მესტიაში ჩვენ რეპორტიორი პაატა ლაგვილავა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. პაატა. დიახ, თორნიკე, მესტიის გამგებელმა განცხადება გადადგომასთან დაკავშირებით სამი დღის წინ დაწერა, თუმცა დღევანდელ საკრებულოს სხდომაზე მას ეს გადაწყვეტილება უკვე დაუკმაყოფილეს. საკრებულოს სხდომა ხმაურით მიმდინარეობდა, მაესტროს და მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფებს არ მისცეს საშუალება საკრებულოს სხდომას დასწრებოდნენ. ჩვენი გამოჩენისთანავე მათ სხდომა დახურულად გამოაცხადეს, თუმცა არ განუმარტავთ რა მიზეზით გამო იყო სხდომა დახურული. შმაგი ნაკანის გადადგომასთან დაკავშირებით შირებით რამოდენიმე ვერსია არსებობს. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ შმაგი ნაკანი ადგილზე რეიტინგით არ სარგებლობს, ის ამიტომაც გახდა მისი გადადგომა აუცილებელი და წინასაარჩევნოდ მას ეს კანდიდატურა არაწყობდა მმართველ გუნდს. ასევე დღეს გახდა ცნობილი, რომ საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე ირაკლი ქურდიანი გადადგა ნაციონალური მოძრაობის ფრაქციიდან და ქართულ ოცნებას შეუერთდა. ის ამჟამად თბილისში იმყოფება. ჩამოსვლის შემდეგ კი ვრცელ პრესკონფერენციას გამართავენ. საუბარი არის იმაზეც, რომ კიდევ რამოდენიმე წევრია გადასული კოალიცია ქართულ ოცნებაში და საკრებულოსში არსებული ოპოზიციური ფრაქციაც რამოდენიმე დღეში სახელს გადაერქმევს და სავარაუდოდ მას ქართული ოცნება და ერქმევა. საუბარია რამოდენიმე ნაციონალურ მოძრაობის დეპუტატზე, რომელიც უერთდება ახალ ფრაქციას. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს მოვისმინოთ ოპოზიციის წარმომადგენლის ვიქტორ ჯაფარიძის კომენტარი. მაგი ნაკანი იყო ტიპიური მონა, რომელსაც თავისით არც ერთი გადაწყვეტილება არ მიუღია. როდესაც მე ამ გადაწყვეტილების შესახებ გავიგე, მე თვითონ გადავურიგე ტელეფონზე და უკითხე რა გააკეთე, ეს რა ხდება, და პასუხად მივიღე შემდეგი: ხომ იცი, მაძალებენ. ეს პასუხი მივიღე და გამიჩა ტელეფონი.
თორნიკე, გამგებლის ვაკანტურ ადგილზე განიხილავენ ილია ჯაფარიძის კანდიდატურას. ილია ჯაფარიძე სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის მოადგილის ერეკლე ჯაფარიძის ძმა. მესტია, დღეს კიდევ ერთი მოვლენის გამო იყო საინტერესო. აქ სასამართლო პროცესი მიმდინარეობდა, რომელიც ახალხანს დასრულდა. ეს ეხება ერთ-ერთ კერძო მესაკუთრეს, ადილარ ჩართოლანს. მას გამგეობა ედავებოდა 900,000 ლარს. საუბარი არის მესტის რეკონსტრუქციის პროექტზე, რომლის მიხედვითაც ფასადები გარემონტდა მესტის, მათ შორის ადილარ ჩართოლანის შენობაც. თუმცა ადილარ ჩართოლანისთვის გამგეობას არ უთქვამს, რომ მას გადასახდელი ექნებოდა ეს თანხა. რამოდენიმე დღის წინ კი დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ თუ ამ თანხას არ გადაიხდი და მას დააყადაღებდნენ. სწორედ სასამართლომ დღეს ეს გადაწყვეტილება გამოიტანა და ადილარ ჩართოლანის ქონება დააყადაღდა. თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში კი მას სახელმწიფო გასაყიდ პრივატიზაციის ნუსხაში გაიტანს და სავარაუდოდ გაყიდის. ადილარ ჩართოლანი აპირებს, რომ მან მიმართოს ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს და გაასაჩივროს ეს გადაწყვეტილება. თუ ისინი შედეგს ვერ მიიღებენ, ადვოკატთან ერთად სტრასბურგის სასამართლოში აპირებს მოქალაქე ჩივილს და თავისი უფლებების დაცვას. თორნიკე, მადლობა პაატა. მესტიდან უახლესი ინფორმაციით პაატა ლაგვილავა საუბრობდა. მეცხრე არს დღეს გონიოლებმა აცნობეს, რომ პოლიციამ სანაპირო ზოლზე შეზლონგების გაქირავება აუკრძალა. დაუმორჩილებლობის შემთხვევაში კი მათ დაჯარიმებითა და დაპატიმრებით აემუქნენ. აკრძალვის საფუძველი სამართალ დამცავებს არ დაუკონკრეტებიათ. მოსახლეობის ინფორმაციით გონიოს სანაპირო ზოლი, სადაც პოლიცია მოსახლეობას შეზლონგების გაქირავებას უკრძალავს, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ლევან თევდორაძის იჯარით აქვს აღებული. ადგილობრივები პოლიციას თევდორაძის ბიზნესის ლობირებაში ადანაშაულებენ. მოგცემთ კომენტარს პრეს სამსახური. გასაგებია, მაგრამ თქვენ რა დოკუმენტი? განაჩენი თუ გაინტერესებს მოსახლეობა. ადამიანები ამბობენ, რომ ზეწოლა არანაირი ზეწოლა არ არის, მიმართეთ პრეს ცენტრს. ანა სარკაშვილი კი არ ამბობს, რომ გლეხობა ააყენეთ და თავრობამ ჩამოსო, გლეხობა დაასაქმეთო. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, რომ გლეხობამ დაასაქმეთ თედორაძემ და ჩამოს. აი ტერიტორია მისი, აი ტერიტორია ბარამდე. ამ ხელა ტერიტორია ამ შეზღუდვებისთვის რისთვის უნდა? ჩვენ აგე სამმა ჩამოთნა ხო? ჩვენ გამწარებული ოჯახში უმუშევარი ხალხი ვართ. ჩვენ გამწარებულ ოჯახს კიდევ ეს ზეწოლა მინდა მე? კახეთის სტიქიისგან მიყენებულ ზიანში ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ხელისუფლებას ადანაშაულებს ცენტრში. განმარტავენ, რომ ასეთი დიდი ზიანი ხელისუფლების მიერ ბუნებრივი რესურსებისადმი არასწორი პოლიტიკის შედეგია. ეკოლოგების თქმით, აღარ არსებობს და გაჩეხილია ქარსაფარი ზოლები, პარალელურად უკანონოდ იჭრება ხეები, რის გამოც დღეს სტიქიური მოვლენებისგან დასვის ფუნქცია აღარ აქვს. ეკოლოგები ხელისუფლებას მოუწოდებენ ხეების შეხვის პარალელურად ტყის განახლების სტრატეგია შეიმუშაოს. იმის მაგივრად, რომ ამ სატყეო სექტორში მოგვარდეს სიტუაცია, პირიქით ხდება უკანონო ჭრები, ანუ ყოველწლიურად 2 მილიონ კუბური მეტრი ხის მასალა იჭრება. ეს მდგომარეობა, რაც არის შექმნილი კახეთში და საქართველოს სხვა რეგიონებში, არის ხელისუფლების დამსახურებით, რომ არ შეიძლება, როდესაც ჩვენ ესე ბუნებას ვექცევით, ის სამაგიეროდ პასუხობს აი ამ მოვლენებით, რომელიც ჩვენ გვაქვს სახეზე. მე ვფიქრობ, რომ ადამიანის მიერ რომ სწორე მეურნეობა ყოფილიყო წეში გატარებული, ის ისეთი დიდი ზიანი, რომელიც მიადგა ეხლა კახეთს, ნამდვილად არ მიიღებდა რა. იმიტომ ტყის მთავარი ფუნქცია რა არის? პირველი ფუნქცია არის, რომ ტყე ამ წყლის შემაკავებელია. დღეს ქართული ოლიმპიელები ლონდონში მიემგზავრებიან. 35 სპორტსმენისგან შემდგარი გუნდი 12 სხვადასხვა სახეობაში ასპარეზებს. საქართველოს მთავრობამ ათლეტების დასახალისებლად სოლიდური ფულადი პრემიები დააწესა. ყველა, ვინც ოქროს მედალს მოიპოვებს, ჯილდოდ 1,200,000 ამერიკულ დოლარს მიიღებს. ვერცხლის მედალოსანი 30,000 დოლარით დასაჯუკდება, ბრინჯაოსი კი 20,000-ით. აღსანიშნავია, რომ ოქროს მედლისთვის ამოდენობის პრემია ოლიმპიადის მონაწილე არც ერთ ქვეყანას არ აქვს დაწესებული. მეორე ადგილზე მყოფ აზერბაიჯანს გამარჯვებულისთვის 510,000 ამერიკული დოლარი აქვს გათვალისწინებული. ყველა შენ ქვეყანას კი ჯილდოები 250,000 დოლარზე ქვემოთ აქვს დაგანსაზღვრული. ქვემ ხალდასაჭერად ქვეყანა. ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრები ოპოზიციონერ შემომწირველთა მიმართ განხორციელებულ უკანონო ქმედებებს აპროტესტებენ. ახალგაზრდული მოძრაობის წევრებმა აუდიტის სამსახურის შენობასთან თეატრალიზებული აქცია გამართეს. ისინი მიიჩნევენ, რომ საქართველოში კანონს ყველაზე ხშირად კონტროლის პალატა არღვევს და თავისუფალ პოლიტიკურ შეხედულებებს ხუდავს. და აიყადაგებინა და შეეჩერებინა. ჩვენ თვლით, რომ
სიტყვის თავისუფლება, რომელიც ილახება დღესდღეობით საქართველოში და იზღუდება, აი ამით ამტკიცებენ ეს ადამიანები, ცდილობენ, რომ ყველა ეს ადამიანი, რომელსაც განსხვავებული აზრი აქვს და რომელიც ცდილობს ქართულ ოცნებას დაეხმაროს, ყველანაირად ცდილობენ, რომ შეზღუდონ და გამოასახლონ სახლიდან. ამოქმედებული არის სწრაფი მართვისაჭულების სისტემა, სადაც ამ ადამიანებს უკლეს ვადაში ისე გამოქვს განაჩენილი, ვერც ამტკიცებენ, თუ საიდან მოიძიეს ეს ნახა და ყველაზე ცუდი რაც არის, ეს არის რომ ახსრულებას გადაეცა ეს საქმე ძალიან მალე. ამ ადამიანებმა თვალის დახამხამებაც კი ვერ მოასწრეს, ისე მალე უწევთ რომ სახლი დატოვონ და გამოასახლონ, რაც ახასიათებს საერთოდ ვინის ძალადობრივ დატოვებას და გამოსახლებას, ის ნივთები მოვიტანეთ და მოუტანეთ ქალბატონ მოგელაძეს. ლეიბორისტები ბიძინა ივანიშვილის მიერ გადარიცხულ ფულად დახმარებას ორ კრიმინალ შორის პოლიტიკურ შეთანხმებას დაფასებენ, როგორც კახაძაგანი აცხადებს ამ ნაბიჯით მტკიცდება, რომ სააკაშვილსა და ივანიშვილს შორის ძველი ურთიერთობები აღდგა. ლეიბორისტები აღნიშნავენ, რომ ქართული ოცნების ლიდერმა ჯარიმა საკუთარი ბანკების გადასარჩენად გადარიცხა და არა ხალხის დასახმარებლად. მათი მტკიცებით ეს თანხა არჩევნების გაყალბებას მოხმარდება. კახელების უბედურება ისე აინტერესებთ, როგორც ვირს სახარება. სააკაშვილ ივანიშვილს მოუწოდებთ გაჭირვებულების ხარჯზე უზნეოდ საარჩევნო ქულების დაგროვების ნაცვლად მოპარული მილიარდებიდან 30-30,000 პირად ანგარიზზე გადაურიცხონ თვითოულ დაზარალებულ ოჯახს, ისინი ამ თანხებით მათ გარეშეც მოაგვარებენ პრობლემებს. თითოეული დაზარალებული ოჯახისთვის საკომპენსაციო თანხა ინდივიდუალურად უნდა განისაზღვროს. ეს განცხადება ახალი მემარჯვენეების ეკონომიკური მემართულების ხელმძღვანელმა ლევან კალანდაძემ გააკეთა. მის თქმით, საჭიროა თითოეული ოჯახისთვის გასაწევი ფულადი დახმარების ოდენობა ზარალს შეესაბამებოდეს. კალანდაძემ აგრო დაზღვევის მნიშვნელობაზე ისაუბრა და მთავრობას გეგმის შემუშავება მოსთხოვა. ჩვენ თვლით, რომ სწორედ სამართლიანობის პრინციპზე აგებული უნდა იყოს საკომპენსაციო თანხების გაცემა. სამართლიანობის პრინციპი, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს, ოჯახებს უნდა დაუანგარიშდეთ ინდივიდუალურად, ინდივიდუალურ რეჟიმში ზარალები და შესაბამისად ამ ზარალის, ინდივიდუალური ზარალის შესაბამისად მოხდეს საკომპენსაციო თანხის გაცემა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის სამთავრობო პროგრამის ფარგლებში თიანეთის რაიონის სოფელ ნაქალაქარს ესტუმრა. მერაბიშვილი პირადად გაესნო ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებს და მათ დაძლევის გზებზე ისაუბრა. სოფელში ერთ-ერთ ოჯახში სტუმრობისას პრემიერ-მინისტრმა მსხვილფეხა პირუტყვის უფასო ვაქცინაციის სახელმწიფო პროგრამაზე ისაუბრა. პროგრამის თანახმად ქვეყნის მასშტაბით თურქულის ხოლო 1 სექტემბრიდან წალენჯიხის ჯილეხის ვაქცინაცია დაიწყება. ამ მიზნით 250 მობილური ჯგუფი შეიქმნა, რომელიც ვაქცინაციას 3000 სოფელში განახორციელებს. გადავწყვიტეთ, რომ პრევენციის სახით, იმისათვის რომ არასოდეს არცერთი ფაქტი არ იყოს საქართველოში დაავადების, დავიწყებთ მასობრივ აცრებს. ეს აცრები გაგრძელდება უწყვეტად, იმისათვის რომ არავითარი საფრთხე არ არსებობდეს. ჩვენ ავცერით მსხვილფეხა-რქოსანი პირუტყვი თურქული საწინააღმდეგო ვაქცინით, ასევე გაუკეთეთ სანომრე ნიშანი, რომელიც არის ინდივიდუალური, შედის ეს მონაცემთა საერთო ბაზაში და ხდება შემდგომ ამისი იდენტიფიცირება. ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ რუსთავში მაჟორიტარობის კანდიდატი წარადგინა. საპარლამენტო არჩევნებში მანდატის მოსაპოვებლად ედპ-ს რუსთავის ოპოზიციის თავმჯდომარე გოჩა ცეკვაშვილი ებრძოლებს. ეროვნულ დემოკრატები ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტებში მაჟორიტარობის ყველა კანდიდატს კვირის ბოლომდე წარადგენენ. ჩვენ მიგვაშინა, რომ ეს პრობლემები, რომელიც დღეს მოსახლეობას აწუხებს, არ უნდა იყოს ხოლმე წინა საარჩევნო პიარისთვის გამოყენებული, თორე ეს ბუმერანგივით უკან დაუბრუნდება ნებისმიერ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს საზოგადოებას მოატყუებს. პრობლემებია სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით, პრობლემებია ჯანდაცვასთან დაკავშირებით, პრობლემებია ტრავმირებულ პენსიონერთან დაკავშირებით, რომლებიც ახალგაზრდა გოგობიჭები ჩამოვიდნენ ამ ქალაქში, ააშენეს ეს ქალაქი და საწარმოში ტრავმები მიიღეს და დღეს არიან უმოწყალოდ მიტოვებულები და არანაირი მათ პატრონობა არ აქვს. საგრის რაიონის სოფელ ორბელში უნიკალური ჯიშის ოჯალეში უკვე აღარ მოყავთ ღვინის. ერთადერთი ქარხანა 2004 წელს დაიხურა და მოსახლეობისთვის ვაზის მოვლა მომგებიანი აღარ არის. მეცხრე არხი ორბელში ჩავიდა და ვითარებაში გარკვევას სცადა. ორბელის ღვინის ქარხანამ წარმოება 2004 წელს რუსეთის სახელმწიფოს მიერ საქართველოსზე დაწესებული ემბარგოს შემდეგ შეწყვიტა. საგადასახადო დავალიანების გამო ქარხნის ხელმძღვანელობა იძულებული გახდა საწარმო სახელმწიფოსთვის გადაეცა. როგორც ქარხნის ყოფილმა დირექტორმა აღნიშნა, ღვინის ქარხანა ეკონომიკის სამინისტროზე გადაცემის შემდეგ მთლიანად განადგურდა. ძვირადღირებული დანადგარები კი ჯართად გაიყიდა.
2006 წელს ხელი მოაწერეთ მიღება ჩაბარების აქტს ეკონომიკის სამინისტროსთან. ეს ქარხანა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ურბელი გადავიდა სახელმწიფო საკუთრებაში და ну ამის შემდეგ კარგი არაფერი არ მომხდარა, ქარხანა გაიზარცვა, განადგურდა, ჩავდორდო მიწასთან გასწორდა. საქართველოსი არსებულ ყურძნის ჯიშებს შორის ორბელური ოჯალაში უნიკალურია. მოსახლეობა იმის გამო რომ ვენახის მოვლას და მოსავლის რეალიზებას ვერ ახერხებს, იძულებულია ვაზის მოვლაზე უარი თქვას და თავის რჩენის სხვა გზა აირჩიოს. გლეხი ვერ აბარებს ყურძენს ვერსად, დამოკიდებულია ვიღაცა ამოსავლეთიდან მოსულებზე, ვაჭრებზე. და გლეხის გომარეობა არის ცუდად რა. თუ გამობრუნდება დრო და ექნება რაღაცა ფასი ამყურდეს და ამდენ წალებას რომ შვილს ვიხდით წამალში და ისევ წამლობთ ხო? მანეთად რო ყურდეს წეიღებენ მაშინ ამოგება გექნება მითხარ მაშინ ვინ გააშენებს? მაშინ არავინ არ გააშენებს. რუსული ემბარგოს შემდეგ ცაგერის რაიონში ფუნქციონირება ღვინის 4 ქარხანამ შეწყვიტა, რის გამოც ადგილობრივმა მოსახლეობამ შემოსავლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო დაკარგა. ნაზალადევის რაიონში კავსაძესა და მიმდებარე ქუჩებს რამდენიმე დღე წყალი არ მიეწოდება. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ წყლის შეწყვეტის შესახებ ისინი არავის გაუფრთხილებენ და არც მიზეზი აუხსნიათ. საფულის სიცხით შეწუხებული მოსახლეობა წყლის დაუყოვნებლივ მიწოდებას ითხოვს. ძლელია შულ როცა მიჩეული ხარ რომ ყველაფერი ნორმალურად მოდის, კარგად არის ყველაფერი და უცბად შეგიჭვით ამ ცხალს და არ გატყობინებენ, არაფერს არ გეუნებიან და აწბოთი სიხდია რომ ცხალი როდის იქნება არ ვიცით კიდე ცხალი. აი ჭორებით მოდის რომ შეიძლება ორი დღე კიდე არ იყოს. ზოგი ძაღი შეიძლება ხვალ მოვიდეს. და სამი დღე უწყობა როგორია? იმან რა თქვა ეს? რაკენას ვისაც ამათყოფი ხასახში პატარა ხასახში. ჯანი არ აქვს რომ ცხალი ამოიტანოს ამ ხელას სიმაღლიდან. ელემენტარული ცხელი ის არის რა ქვია, საფხულია და სასმელი წყალი არა გვაქვს, გადასავლები წყალი არა გვაქვს. ჩვენ ხო ხალხი ვართ. ან გითხრან ის რომ დაზიანები მიზეზსაც არ გვეუბნებია ელემენტარული. სასტუმრო რედისონში USAID-ის მისიის დირექტორმა და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის პროექტის ხელმძღვანელმა საზოგადოებას 8 ახალი საარჩევნო პროექტი წარუდგინეს. პროექტის პარალელში საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით თემატური სატელევიზიო განხილვები და დებატები მოეწყობა. პროექტის პარალელში წამყვან რეგიონულ და ეროვნულ მაუწყებლებზე მონიტორინგი განხორციელდება. ამ გრანტების მიზანია მეტი ინფორმაცია მიეწოდოს ამომრჩეველს, საზოგადოებას, ხელისუფლებას და რაც უფრო მეტი ინფორმაცია იქნება მიწოდებული, შესაბამისად ეს ხელს შეუწყობს ნდობის ამაღლებას არჩევნებისადმი. ცენტრალური საარჩევნო კომისია მიესალმება ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს აი პროგრამას, რომლის მიხედვითაც ხდება გრანტების გაცემა არასამთავრობო სექტორისთვის საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებლად. ფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ გაიზარდოს ხდება ამორჩევლების მხრიდან და ჩვენი მხრიდან თავისთავად იქნება დიდი მხარდაჭერა ამ პროექტის. პარტიათა საარჩევნო კამპანიის დროს ძირითადი ქცევის წესების შესახებ ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საჯარო დისკუსია გაიმართა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ პარტიებს შორის ერთობლივი დოკუმენტის გაფორმების წინადადებით გამოვიდა. მართველმა პარტიამ 4-პუნქტიანი დეკლარაცია წარმოადგინა, რომლის მიზანი თავისუფალი სამართლიანი და მშვიდობიანი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. კამპანიის მიერ წარდგენილ 17 პუნქტზე თანხმობა არის როგორც მართველი გუნდისაგან, ასევე ოპოზიციური პარტიებისაგან, თუმცა მიმდინარეობს მსჯელობა დარჩენილ 4 პუნქტზე, რომელსაც თავაზობს მართველი გუნდი. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები ვიქნებით მედიაციის როლის განმახორციელებლები და აღნიშნულმა დისკუსიამ დაგვანახა, რომ ჩვენი საზოგადოებრივი აზრი არის კეთრად პოლარიზებული, რაც ძალიან ცუდი არ არის დამოკიდებელი დემოკრატიული სახელმწიფოსათვის. ანუ არ არის შუალედები, არის ორივე მხარე არის დარწმუნებული თავის სიმართლეში და ასეთი პოლარიზაციის პირობებში ბუნებრივია ძალიან რთულია წინასაარჩევნო გარემო სამართლიანად წარიმართოს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობ. სამთავრობო ძალები უტევენ ალეპოს. დილადრიან დაიწყო საჰაერო დაბომბვა. ბრძოლები გრძელდება დამასკოშიც. ქალაქის ჩრდილოეთ ნაწილში 100,000 მშვიდობიანი მოსახლე 4 შაბათ დილის 4-ის ნახევარზე საარტილერიო ცეცხლის ქვეშ მოექცა. გადაჭრილია სატელეფონო ხაზები, ქალთიშულია ელექტრომომარაგება. დამასკოს ცაზე ვერ ფრენებია. ბოლო 10 დღეა 16-თვიანი დაპირისპირება განსაკუთრებით სისხლიან და დაუნდობელ ფაზაში შევიდა. დასავლეთ უკვე რამდენიმე თვეა ასაც გადადგომისკენ მოუწოდებს. ევროპელ პოლიტიკოსებს მიაჩნიათ, რომ ასადის რეჟიმი უკვე დღეებს ითვლის. ზუსტად ერთი კვირის წინ ასადის უახლოესი გარემოცვა ბომბის აფეთქება მიმსხვერპლა. დაიღუპა პრეზიდენტის ცოლისმა. განგაში მოყვა სირიის მთავრობის მიერ ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის არსებობის დადასტურებას, თუმცა ოფიციალურმა დამასკომ იქვე განაცხადა, რომ ამ იარაღს მხოლოდ გარეშე მტრის წინააღმდეგ გამოიყენებს.
თურქეთ-სირიის საზღვარზე ყველა სახის გადაადგილება ეგრძალა ოფიციალური ანკარა უსაფრთხოების ზომებს ამკაცრებს. სირიის ჩრდილოეთი ნაწილი და სასაზღვრო რეგიონები სირიელმა მეამბოხეებმა მძიმე ბრძოლების შემდეგ დაიკავეს. თურქეთში შიშობენ, რომ მეზობელ ქვეყანაში განვითარებული ქაოსი სამხრეთ საზღვრებს ეს გავრცელდება. ფიქრობ შესაფერისი გადაწყვეტილება მიიღეს. თურქეთის საკუთარ საზღვართან ერთად დევნილებსაც გვიცავს. პოლიტიკური თავშესაფრის მისაღებად ვიკილიქსის დამფუძნებელი გავლენიან ადვოკატს ქირაობს ჯულიან ასანჟი ესპანელ იურის ბათაზარ გარნოზონს დაუკავშირდა, რომელიც თავის დროზე იტალიის ყოფილ პრემიერ-მინისტრის სილვიო ფერლუსკონის უფლებებს იცავდა. ასანჟი იმედი აქვს, რომ სამხრეთ ამერიკაში თავშესაფარს მიიღებს. ვიკილიქსის დამფუძნებელი ლონდონში ეკვადორის საელჩოში თვეზე მეტია იმყოფება. დიდი ბრიტანეთის სასამართლომ ასანჟის შვედეთში ესტრადაციის გადაწყვეტილება მიიღო. შვედეთის პროკურატურა ასანჟი სექსუალურ ძალადობაში ადანაშაულებს. Conocemos que ჩვენთვის ცნობილია, რომ ბატონ მასანჟმა ადვოკატად ბალტაზარ გარზონი აიყვანა. ბატონ გარზონთან კარგი ურთიერთობა გვაქვს. დარდა გავიწყდეთ. ის ჩვენს იურიდიულ სისტემაში საერთაშორისო კომისიის წევრია. ბატონ ასანჟს უფლება აქვს დაუკავშირდეს ადვოკატს და პროცედურების დაწყება მოითხოვოს თავშესაფრის მისაღებად. საპროტესტო აქცია გაიმართა კალიფორნიაში, სადაც პოლიციამ რეზინის ტყვეებით დაშალა. დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი ქალაქ ანჰეიმის ასეულობით ადამიანი 25 წლის მანუელ დიაზის მკვლელობა საპროტესტებს. დანაშაულში ეჭმიტანილ ახალგაზრდა მამაკაც გაქცევის დროს პოლიციის ოფიცერმა ესროლა, თუმცა შემოწმების შემდეგ დიაზს იარაღი არ აღმოაჩნდა. წელს ანჰეიმში პოლიციამ 5 ადამიანი მოკლა. იტალიაში ქალაქების მერები ბიუჯეტის შემცირებას აპროტესტებენ. რომის სენატთან გამართულ აქციაზე 200 მერი შეიკრიბა მათი განცხადებით მთავრობის საბიუჯეტო ანგარიში არარეალურია და მოსახლეობას ზარალს მოუტანს. მთავრობა რეგიონული ბიუჯეტების 23%-ის შემცირებას ითხოვს, რაც მოსახლეობის აზრით უარყოფითად იმოქმედებს საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, ქუჩების დასუფთავებას და სამაშულო სამსახურებზე. საპროტესტო აქციას მოსამართლეები და იურისტები შეუერთდნენ. Abbiamo fatto una proposta precisa di questo di qualunque altro governo. Თავრობის საბიუჯეტო შემცირებებს ვაპროტესტებთ. პრობლემის გადაწყვეტას არასწორი გზით ცდილობენ. თავრობა საზოგადოების ყველაზე სუსტ ფენაზეა კონცენტრირებული, საიდანაც ფულის ამოღება მარტივია. ეს კი მოსახლეობას უდიდეს ზიანს აყენებს. რეგიონებში, სადაც სასამართლოს სახლები იყო, მოსახლეობა უფრო კანონმორჩილი იყო. მათი გაოქმებით მცირე და ორგანიზებული დანაშაული მოიმატებს და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა გართულდება. ვენესუელის პრეზიდენტმა უგო ჩავესმა სამხრეთ ამერიკის გმირის სიმონ ბოლივარის სამგანზომილებიანი სურათის პრეზენტაცია მოაწყო. ცერემონიას, რომელიც ბოლივარის 229 წლის იუბილეს მიეძღვნა, მთავრობის წევრები და სამხედროები ესწრებოდნენ. ახალი სურათი სიმონ ბოლივარის თავის ქალის სკანირების შემდეგ შეიქმნა. ჩავესის ბრძანებით ბოლივარის მკვლელობის დასადასტურებლად 2 წლის წინ მისი სხეულის ექსკუმაცია ჩატარდა. ვენესუელის ოპოზიცია ჩავეს ბრალდებს, რომ იგი საკუთარი პერსონის ბოლივართან გაიგივებას ცდილობს და პოპულარობის მოხვეჭას ცდილობს. ჩავესი ამ ყედურს უარყოფს და ბოლივარს მხოლოდ საკუთარი მემარცხენე პოლიტიკის შთაგონების წყაროდ განიხილავს. ეს პისტოლეტები სიმონ ბოლივარსა და მისი მეუღლე მანუელას ეკუთვნოდათ. ახლა ისინი ჩემს ხელშია. ჩვენ სიმონ ბოლივარი მშვიდდება და ის ჩვენთანაა. ის ცოცხალია. რიო დე ჟანეიროში პოლიციის შენობას ნარკომოვაჭრეები დაესხნენ თავს. დაღუპულია პოლიციელი ქალი, თავდასხმა ერთ-ერთ კრიმინალურ გარეუბანში მოხდა, სადაც პოლიცია მაიღო კონტროლი. თავს დაესხნენ სხვა საგუშაგოსაც და პოლიცია დაჭრეს. დაკავებულია ერთი ეჭმიტანილი რიოში პოლიციასა და შეერაღებულ ბანდებს შორის შეტაკებები თითქმის ჩვეულებრივი ამბავია და უამრავი უდანაშაულო ადამიანი იღუპება. ბელარუსის პრეზიდენტი ოლიმპიადას ვერ დაესწრება. ალექსანდრე ლუკაშენკოს ლონდონში ჩასვლასა და აკრედიტაციაზე უარი უთხრეს. მსოფლიოს ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილებას რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელი აპროტესტებს. მისი განცხადებით ოლიმპიადის პოლიტიზირება დაუშვებელია. ცნობილი დიზაინერი კარლ ლაგერფილდი ლონდონის ოლიმპიადას პროტესტს უცხადებს. იგი არაპირებს უყუროს მსოფლიოში ყველაზე დიდ სპორტულ შეჯიბრებებს. ლაგერფილდის განცხადებით შეჯიბრება არაჰუმანური გახდა, თუმცა დეტალები ცნობილ დიზაინერს არ დაუკონკრეტებია. სპორტულ ღონისძიებასთან დაკავშირებით დიზაინერმა ლონდონში თავისი კოლექციების ჩვენება გამართა. მომწონს იდეა ხალხი, მაგრამ ცოტათი არაჰუმანური გახდა. მე იდეა უფრო მომწონს, ვიდრე ოლიმპიადის ყურები. იაპონიის სამხრეთში ვულკანმა გაიღვიძა. ფერფლით დაიფარა ქალაქი კაკოშიმა. კვამლის გამო ქუჩებში მოძრაობა გართულდა, თუმცა ცხელი ლავა დაუსახლებელ ზონაში ტყის ფერდობზე მოხვდა და მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება.
ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით დარჩით ჩვენ სახლზე.